საფრანგეთის კინოცენტრის წევრი ვარ უკვე მეორე წელია. ეს არის ორწლიანი მისიები და ხანდახან შეიძლება რამოდენიმე თვით მეტი გაგრძელდეს. მე რეკომენდირებული ვიყავი კინოცენტრში სხვა ჟიურის წევრების მიერ და გადაწყვეტილებას კინოცენტრის მოკლემეტრაჟიანების დეპარტამენტის უფროსი იღებს ყოველთვის ჟიურის წევრების შერჩევაზე. ჟიურის წევრების შერჩევა, როგორც ხდება კინოცენტრის მოკლემეტრაჟიანების დეპარტამენტის უფროსის მიერ, თითო ჯგუფში რამოდენიმე ჟიურის ჯგუფია და თითო ჯგუფში ვართ 4 ან 3 ჟიურის წევრი. ძალიან ბევრ სცენარებს ვიღებთ და ამიტომ საჭიროა რამოდენიმე ჯგუფის არსებობა. თვეში ვკითხულობ 25-დან 29 სცენარამდე. შეკრება ხდება ყოველ თვეში. და ჟიური შედგება ძირითადად ყოველთვის სხვადასხვა კინოს პროფესიის წარმომადგენლებით, ასევე როგორიც არიან პროდიუსერები, რეჟისორი, მსახიობი, სცენარისტი, შეიძლება იყოს კინოს პროგრამატორი, ფესტივალის პროგრამატორი, ფესტივალის დირექტორი. შარშან ძალიან დიდი შეკრება იყო კინოცენტრში ზუსტად ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ როგორ მივცეთ უფრო მრავალფეროვნება ამ ჟიურის შემადგენლობას და ვფიქრობდით, რომ დაგვემატებინა კინოს ესეთი პროფესიების წარმომადგენლები, როგორიც არიან მემონტაჟეები და ოპერატორები, რადგან მათ აქვს ძალიან კარგი ხედვა და კითხვა შეუძლიათ სცენარების ძალიან ესეთი გამამდიდრებელი ხედვის მოტანა შეუძლიათ. თითო ჯგუფში, ასე რომ ჩვენ ერთი და იგივე შემადგენლობა არ ვართ ყოველ თვე, მიუხედავად იმისა, რომ ვიკრიბებით ყოველ თვე, როგორ ვთქვათ, არ არის ფიქსირებული ჯგუფები, ჩვენ ვირევით ყოველ თვე, სხვადასხვა წევრები დებით, ახლიდან დგება ჯგუფი, იგივე წევრებით შეიძლება, მაგრამ რადგან ვართ ბევრი, ვბრუნავთ, ასე ვთქვათ, შეიძლება რამოდენიმე თვის მერე მოხვდე იგივე ადამიანთან ერთად, რომელიც იყო ჟიურიში, მაგრამ ეს ყოველთვის იცვლებიან წევრები და არ მეორდება ერთი და იგივე შემადგენლობა. რაც შეეხება ფინანსურ გეგმას, ჩვენ პირველ ტურში არასოდეს არ ვიღებთ ფინანსურ გეგმას. პირველ ტურში არის აბსოლუტურად, როგორ ვთქვათ, არტისტული დოსიე, რასაც ვედახით. არის სცენარი, განმამარტებელი წერილი, სინოფსისი, ასევე პროდიუსერის წერილი, მაგრამ ეს არის დაფუძნებული შემოქმედებით კოლაბორაციაზე რეჟისორთან, სცენარისთან თუ ავტორთან. რაც შეეხება ფინანსურ გეგმას, ეს მეორე ტურში ხდება ფინანსური გეგმის წარმოდგენა. არასოდეს კარგი სცენარი არ დაკარგულა ფინანსური გეგმის გამო. კინოცენტრი თვითონ აფასებს დაახლოებით რა თანხას გამოუყოფს რეჟისორს, ხდება გასაუბრება პროდიუსერთანაც. ხანდახან არის ეს მდგომარეობა, რომ რეგიონების დაფინანსებასაც იღებენ ფილმები, ყველა რეგიონს აქვს ბიუჯეტი კინოსთვის და ხელოვნებისთვის და რაღაც არარეალური გეგმა თუ არ წარმოადგინა რეჟისორმა, უკაცრავად პროდიუსერმა, ძირითადად არ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ ფინანსურ გეგმას დაეკარგოს პროექტი, ან ფინანსურ გეგმის გამო არ მოხერხებულიყო შეთანხმება. მაგრამ ჩვენ გინდათ პირველ ტურში, როცა ვკითხულობთ სცენარებს, ხვდებით რეალობას რამდენად შეესაბამება, განხორციელება, ეს იქნება ტექნიკური, ეს იქნება დეკორაცია, ეს იქნება ფინანსური გეგმა, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად, როგორ ვთქვათ, ჯანსაღი აზრის შეფასება, უფრო ვიდრე ფინანსური გეგმის განხილვა. და ნუ ძირითადად ძალიან ეშვიათია ესეთი შემთხვევა, რომ პროდიუსერს ან ავტორს არ აქვს არანაირი შეგრძნება
რეალობის, ანუ რეალური ფინანსური შესაძლებლობის თავის პროექტთან დაკავშირებით. პირველ ტურში როცა ვიღებთ დოსიეს, ამას, ну, ეს არტისტული დოსიეა, რასაც ქვია, განვიხილავთ სცენარს, განვიხილავთ ხშირად რეჟისორები ამატებენ ლინკებს ან DVD-ებს გვაძლევენ თავიანთი წინანამუშევრების. მე არ ვარ პირველი ფილმის კონკურსში, მე ვარ უკვე ისეთ კონკურსში, სადაც ავტორს აქვს გამოცდილება და უკვე ნამუშევარი აქვს, გადაღებული აქვს რამოდენიმე ფილმი და ჩვენ რა თქმა უნდა ამას უყურებთ ძალიან სერიოზულად, უყურებთ ხედვას, კინემატოგრაფიულ ხედვას. ეს კრიტერია, კრიტერიუმია ერთ-ერთი, კინემატოგრაფიული ხედვა შეფასების კრიტერიუმებში ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე დრამატურგია, დიალოგი, პერსონაჟის სიღრმე. და რა თქმა უნდა, როცა ჩვენ წინანამუშევრებს უყურებთ, აქ ემატება მიზანსცენა, მიზანსცენის საშუალება, როგორი შესაძლებლობა აქვს, თუ რეჟისორი არის ასევე ავტორი თავის სცენარის, თუ როგორი შესაძლებლობა აქვს მას გადაღების მსახიობთან მუშაობის და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, რომ თუ წინანამუშევრებიც არ იყო შესანიშნავი, თუ სცენარი ძალიან მოგვეწონა, რადგან ეს არის მოკლემეტრაჟიანების კონკურსი, ჩვენ ამას ვხედავთ როგორც განვითარებად ეტაპს მოკლემეტრაჟიანს და ამიტომ ჩვენ თუ სცენარი უკეთესია ვიდრე წინა ფილმი, რა თქმა უნდა, რომ განვითარების მიზნით ჩვენ ვეხმარებით, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ პროგრესი იყო და კარგი იქნება, რომ მივცეთ საშუალება, რომ განვითარდეს ავტორი. რაც შეეხება შეფასების ჩვენი პასუხისგებლობას და რაც არის ჩვენი სამუშაო, ეს არის რაც შეიძლება დეტალური შეფასება სცენარის, მისი დრამატურგიას ვეხებით ყოველთვის, პერსონაჟებს, სტრუქტურას, თემას, დიალოგს და ასე შემდეგ. ყოველთვის ვთქვით, ჩვენ შეიძლება დეკორაციაზეც ვილაპარაკოთ, განწყობაზეც ვილაპარაკოთ, ხმის მნიშვნელობაზე პროექტში. ყოველთვის ვთქვით, რომ რაც შეიძლება დეტალური პასუხი გავცეთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მოკლემეტრაჟიანი პროექტებია, სანამ ჩვენამდე მოვა პროექტი კინოცენტრამდე, ჩვენ ვიცით, რომ რეჟისორი ან ავტორი, სცენარისტი მუშაობდა მინიმუმი ერთი წელი აქვს მას გატარებული, როგორც მინიმუმ ამ პროექტის მომზადებაზე და ჩვენი პასუხისგებლობაა, რა თქმა უნდა, რომ რაც შეიძლება დეტალურად ვუპასუხოთ ჩვენ მათ. ჩვენ ვაფასებთ ასევე დეტალურად პოზიტიურ ხარეს და იმას, რაც არის პრობლემატური სცენარში, რაც რჩება პრობლემატური. ჩემი მიდგომა პირადად არის ის, რომ ეს უნდა იყოს რაც შეიძლება კონსტრუქციული და ის უბრალოდ რომ რაღაცა კარგი არ არის ან პროექტი მზად არ არის, იმას აღნიშნავს, რომ ჩვენი პასუხისგებლობა მაინც არის ის, რომ გინდათ რამოდენიმე წელიწადში მომწიფდეს პროექტი, რაც ჩვენ ერთად შევიკრიბეთ, ვიაზროვნეთ, ეს ინტელექტუალური ნამუშევარი, იმიტომ რომ საათები ვკითხულობთ, დიდი ხანი ვლაპარაკობთ, რომ ეს არ დაიკარგოს უბრალოდ და ერთ რამოდენიმე ფრაზაში არ, როგორ თქვა, იყოს გაზავებული და რა შეიძლება დეტალურად ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ ჩვენი ნამუშევარი მათ, რომ მათ აბსოლუტურად პოზიტიურად და კონსტრუქტიულად გამოადგეთ ეს. ჩვენ არ ვართ, როგორ ვთქვათ, ესეთი აღმზრდელობით ან პედაგოგიურ მიდგომაში ვართ, მაგრამ აბსოლუტურ კონსტრუქტიულ აზროვნების გაცვლის პოზიციაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი ფუნქციის ალბათ ყველაზე საინტერესო როლი არის იმაში, რომ პროექტები, რომელიც მზად არ არის, მაგრამ აქვს პოტენციალი ან ისტორიას, ან გვიგზნობთ, რომ ავტორს აქვს პოტენციალი, რომ მას შეუძლია უფრო შორს წავიდეს და ჩვენ წვლილი მივიტანოთ
მისი პროექტის განვითარებაში, რომ რაც შეიძლება მალე დაკონკრეტდეს, ან რაც შეიძლება მალე განხორციელდეს, დაფინანსება იქნება თუ ასე შემდეგ. ჩვენ ვაგზავნით, ესეთი კატეგორია გვაქვს, გადაწერა. ვაგზავნით გადასაწერად ავტორებს. უკვე სენსეში უფრო და უფრო ვითარდება ტიუტორინგი, რაც ეს უკვე დაიწყო დაახლოებით მაშინ, როცა მე მივედი სენსეში, მე დიდ მონაწილეობას ვიღებ ამაში ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ არის ძალიან კონკრეტულად განსაზღვრული ჩვენი როლი ტიუტორინგში, მაგრამ სენსე გამოყოფს უკვე დაგეგმილია, რომ გადასაწერად, ვისაც ვაგზავნით, მათ ჩვენ გამოუყოთ თანხა, რომ მათ მოახერხონ მუშაობა. ჩვენი როლია ადრე, ესე იგი, დეპარტამენტის ასისტენტი იღებდა ჩვენ შეფასებებს და ის ტელეფონით ეუბნებოდა რეჟისორებს, ავტორებს, პროდიუსერებს, რა იყო რეზულტატი მათი კონკურსში მონაწილეობის. ეხლა ჩვენ ვიღებთ ინიციატივას და ეს უკვე ხდება უფრო და უფრო ოფიციალური. ჟურის წევრები ვირჩევთ პროექტს, რომელიც მოგწონს, ან ხშირად არის ისე, რომ შეიძლება ჩემ კოლეგებს მოეწონათ და მე ვარ, როგორ თქვა, უმცირესობა, რომელიც ფიქრობს, რომ პროექტს კიდევ პროექტი არ არის საკმარისად დამუშავებული, და ამ შემთხვევაში მე ვითხოვ, რომ მე შევხვდე რეჟისორს, რადგან მე ყველაზე მეტ პრობლემას მას გავაცნო ის, რაც ვფიქრობთ, რომ არის პოზიტიური, ასევე რაც სადაც ვფიქრობთ, რომ არის, რაც შეიძლება მეტი პრობლემა, და ჩვენ რაღაც, როგორ ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის არანაირი პედაგოგია, ეს არის კონსტრუქტიული გაცვლა აზრების, იმ გამოცდილების, რაც ჩვენ ერთად ვიფიქრეთ, ხანდახან ჟურის წევრებს ესე განხილვის, უთანხმოების დროს მოგვდის იდეა, ან პოულობთ პრობლემას იქაც არ ველოდით, და ამ ყველაფრის გაზიარება ავტორთან და ავტორთან რამოდენიმე საათი მუშაობა, როგორც ვთქვათ, ეს ამ ინტელექტუალური გამოცდილების გაცვლის ერთმანეთში ძალიან პოზიტიურია. მე ბოლო ორი თვის მანძილზე ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ორმა რეჟისორმა, ვისთანაც ვითანამშრომლე, მომწერა, რომ მათ წარმოადგინეს პროექტი. პროექტი არ მოხვედრია ჩემ კონკურსში, ჩემ ჯგუფში, სხვაგან მოხვდა, მაგრამ მე არ ვიცოდი, რომ მათ როდის დადეს ახლიდან პროექტი და როდის შეიტანეს ახლიდან მოთხოვნა, მაგრამ მივიღე ორი იმეილი, რომ ორივე მიიღო დაფინანსება და რომ ძალიან კონსტრუქტიული იყო ჩვენი მუშაობა ერთად, რაც ძალიან სასიამოვნოა. კინოცენტრი აბსოლუტურად მიესალმება ამ პრაქტიკას და მეც ვფიქრობ, რომ ყველაზე საინტერესო, რაც არის კინოჯურის წევრისთვის და ალბათ რეჟისორისთვისაც, რომელსაც შეაქვს პროექტი, რომ რაც შეიძლება ღრმა გამოხმაურება მოყვეს, ანუ გამოხმაურება, ვამბობ, ინტელექტუალურ დონეზე და ის, რაც კონსტრუქტიულად გამოადგება მის პროექტს. კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც ვითარდება ახლა კინოცენტრში, არის, ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება ფართო ასპარესი გახდეს კინოცენტრი, რომ არ იყოს ეს ლიმიტირებული პარიზულ ელიტაზე, რომ რაც შეიძლება მეტი რეგიონის პროექტი მოვიდეს კინოცენტრამდე, და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის პასუხისგებლობა ჩვენი, რომ ისე მოვახერხოთ, რომ რაც შეიძლება მეტი პროექტი ადვილად მოდიოდეს კინოცენტრამდე. მე ასეთი ახალგაზრდა რეჟისორს შევხვდი, მისი სცენარი მოხვდა ჩემ ჯგუფში, მე ძალიან მომეწონა, და როცა მე შევხვდი მის ამ ახალგაზრდა ბიჭს, ეს გარეუბნების მაცხოვრებელია მალიიდან წარმოშობის, და მან მითხრა, რომ ეს ისე გაუკვირდა, მითხრა, რომ მე რო გავაგზავნეო კონვერტი კინოცენტრში, მე გონა, რომ ის არც კი მიაღწევდა არასოდეს კინოცენტრამდე, და ძალიან მიხარია და მიკვირსო, რომ ვიღაცა გამომეხმაურა ამ სტრუქტურიდან. და ეს პრობლემა, რომ
კულტურა რაღაც ელიტარულად პარიზს უბიჭება და კინოცენტრი თითქოს მხოლოდ მხოლოდ პარიზის და შეიძლება რამოდენიმე დიდი ქალაქის ხელმისაწვდომია, ამიტომ ვცდილობთ რომ რაც შეიძლება გავაფართოვოთ. რა თქმა უნდა, ეს უფრო ადვილია რეგიონალური ფონდებით და ხშირად კინოცენტრი თითქოს თანამშრომლობს ესე რეგიონალურ ფონდებთან. ყველა რეგიონს აქვს რეგიონალური ხელოვნების და ფინანსება, ასევე კინოს დეპარტამენტის და ყველა რეგიონი ცდილობს რომ გააღრმავოს ხელოვნება, შემოქმედება მის რეგიონში. რა თქმა უნდა, ეს ფილმი იქნება თუ სხვა პროექტი, უნდა ეხებოდეს რეგიონის წესჩვეულებას, პეიზაჟს, ცხოვრებას, კულტურას და ასე შემდეგ. არის მოკლედ რეგიონალური დაფინანსება და არის ესე იგი გარეუბნების დაფინანსება, რომელიც არის პარიზის გარეუბნები, სადაც ძირითადად ცხოვრობენ ემიგრანტები, სადაც ეკონომიური მდგომარეობა არის ძალიან ასეთი რთული, არის ძალიან დიდი უმუშევრობა, სკოლის განათლების დონე არის ძალიან ძალიან დაბალი. ის ახალგაზრდა რეჟისორი მალიდან წარმოშობის, რომელსაც მე შევხვდი, მან მითხრა რომ მას უნდა 13 წლისა სკოლისთვის თავი დაენებებინა, იმიტომ რომ არასოდეს არ უნახია რომ სკოლის დიპლომი თვინმე რაიმე აკეთებდა მის უბანში და მითხრა რომ ძალიან დიდი ხანი არ ესმოდა საერთოდ რასაჭიროა დიპლომი, მაგრამ რადგან 6 დაძმაში არც ერთს არ ჰქონდა დიპლომი და ეს იყო მე-6-ე, დედის გულისთვის, ასე ვთქვათ, აიღო დიპლომი და მეუნებოდა მე როგორ მოხვდა სხვა უბანში, როგორ მიხვდა რომ სამყარო შეიძლება ცოტა სხვანაირად მოქმედებდეს და ნელ-ნელა მოვიდა მისი სცენარი კინოცენტრამდე და იყო ის ძალიან კმაყოფილი. ამიტომ ვფიქრობთ რომ ინტეგრაციისთვის საკუთარი ისტორიის მოყოლა, საკუთარი საზოგადოების მხატვრულად გადმოცემა, იდენტურობის გაღრმავებას და გაძლიერებას უწყობს ხელს ინდივიდუალის. რა თქმა უნდა, ჩვენი სამუშაო არის ის, რომ მივცეთ საშუალება ამ განსხვავებულ საზოგადოებებს, იმიტომ რომ არ არის მხოლოდ ერთი საზოგადოება საფრანგეთში, პარიზშიც, მივცეთ ადგილი, რომ ისინი ჩაეწერონ ფართო პეიზაჟში. და ეს ჩვენი დავალება, რომ ამ სხვაობებს, ეს იქნება რეგიონალური, ეს იქნება გარეუბნების კულტურები, მივცეთ საშუალება, რომ ადგილი დაიკავონ ფართო ხელოვნების ასპარესზე და ეს არის ჩვენი ალბათ ყველაზე დიდი დავალება. რა თქმა უნდა, რომ გვაქვს ძალიან ესეთი კონკრეტული კრიტერიუმები, რომელსაც ვეყრდნობით, მაგრამ მიუხედავად ამისა, არც დრამატურგია, არც პერსონაჟის აღქმა ალბათ არ არის მათემატიკური სიმართლით სიზუსტით გამოთვლადი. და ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება ჟიურის წევრების ძირითადად ხდება ალბათ ჩვენი კონფლიქტი, თუ თვე ჩვენი შეთანხმება სოფუმხედველობის საკითხია ბოლოში მაინც, თუ რა არის ჩვენთვის სასწრაფოც ამ სამყაროში, რაც ვფიქრობთ რომ არის პრიორიტეტი, რა დამოკიდებულება გვაქვს გარემოსთან, სოციალურ კლასებთან და ასე შემდეგ. ძალიან იშვიათია რომ ჩვენ ერთმანეთს ვეთანხმებოდეთ, ალბათ 18 თვის მანძილზე სამი სცენარი იყო, სადაც ყველა ჟურის წევრი ვიყავით თანახმა. დანარჩენ შემთხვევაში არანაირად არ ვეთანხმებით ერთმანეთს და ეს აბსოლუტურად ნორმალურია. ასეთ შემთხვევაში დისკუსიაში ყველაზე მეტად მივდივარ ჩორს და ეს ყველაფერი ხდება საინტერესო და გამოსადეგი ისევ ავტორისთვის, იმიტომ რომ ეს ჩვენი ნაბრძოლი, თქვათ, არგუმენტები და კონტრარგუმენტები ისევ ხმარდება ავტორს. ამიტომ ვცდილობთ რომ რაც შეიძლება ასე დეტალურად გადავცეთ.
მათ ინფორმაცია და ასევე მინდა დავამატო, რომ როცა ჩვენ ვმუშაობთ გადაწერაზე ან ვაძლევთ ინფორმაციას ავტორს, ხანდახან ხდება, რომ ჩვენ შეიძლება მივცეთ რამოდენიმე შეთავაზება. ესიც ახალია, ის რომ ჩვენ მე ამას უფლებას თავიდან არ ვაძლევდი, მაგრამ ასევე დეპარტამენტში განხილვის შედეგად გადავწყვიტეთ, რომ თუ რაიმე იდეა გვაქვს, ეს იმ ეტაპამდე სანამ გადავალთ script doctoring-ში, რომ ძალიან შორს წავიდეთ და ვიმუშაოთ ავტორთან, ესეთი ფართო, ანუ როგორ ვთქვა, მნიშვნელოვან ხაზებს, რომელიც შეიძლება იმუშაოს, მე შემიძლია ვთქვა, რომ შეიძლება უფრო დეტალებში შევიდე პირადად, მაგრამ ავტორი აბსოლუტურად თავისუფალია, რომ არ გაითვალისწინოს ჩვენი შეთავაზება. იდეა არის ის, რომ ჩვენი აზრიდან მას უკეთესი აზრი მოუვიდეს კიდევ და არა ის, რომ აუცილებლად ჩვენი აზრი მიიღოს. და როცა პროექტს წარმოადგენს, ჩვენ არც გვაფრთხილებენ, რომ მათ უკვე მოსჩვენ გადაწერეს და ახლიდან მზად არიან შეიტანონ კინოცენტრში. ამიტომ ჩვენ არანაირი ეგო თან არ გვაქვს საქმე, რომ ვთქვათ, რომ მე ამ ადამიანთან ვიმუშავე და მე მინდა, რომ ამან აუცილებლად მიიღოს დაფინანსება. არანაირად არ ხდება ის. მე ხშირად ვეხმარები ისეთ პროექტებსაც, რომელიც ვიცი, რომ ის რამოდენიმე წელი შეიძლება არ იყოს მომწიფებული იდეა, არ იყოს ავტორი ჯერ კიდევ მზად, რომ მან შეკრას და დაასრულოს ხედვა და იყოს მზად გადასაღებად, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყოველთვის წინ წაიყვანს და როცა პროექტი იქნება მზად, ეს გამოადგება მაშინ მას ავტორს ის, რაც ჩვენ შეიძლება შევთავაზეთ ან უთხარით. ხანდახან კარგია, რომ შეთავაზება ზუსტად შეიძლება მიახვედროს ავტორი ის, რაც არ უნდა გააკეთოს მან. უნდა იქამდე მიიყვანოს, რაც უნდა. ასე რომ აბსოლუტური თავისუფლება აქვთ მათ, მხოლოდ და მხოლოდ წინ წასვლის მიზნით გამოიყენონ ჩვენი შეთავაზებები.